გენერალური მდივნის პოსტისგან ამ ეტაპზე დღეის მდგომარეობით მიხეილ სააკაშვილი სიმბოლურად, მაგრამ შენარჩუნებულია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ და ვანო მერაბიშვილიც ასევე იკავებს ჯერჯერობით ამ პოსტს. რას თავაზობენ ვანო მერაბიშვილს პოლიტიკური ძალები? მოდით ვთქვათ, პირდაპირ რომ ევროპულ საქართველოში არის ძალიან დიდი დაძაბულობა მერაბიშვილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერ ერთი ოფიციალურად არავის არ დაუდასტურებია, რომ ვანო მერაბიშვილს იქ რაიმე პოსტზე ელიან, იმიტომ რომ ყველა პოსტი ამ პარტიაში დაკავებულია და ეს გადაწყდა ყრილობაზე. პოლიცამჭაში მას, როგორც ვიცი, უმრავლესობა არ ყავს, რომ რაიმე პოსტზე განიხილონ მისი კანდიდატურა და არ ამგონია ეხლა ვანო მერაბიშვილი ევროპულ საქართველოში რიგითი წევრის სტატუსს დაჯერდეს. ბოლო ინფორმაცია არის გუშინდელი, როცა თბილისის მერობის კანდიდატი, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარიაც კატეგორიული წინააღმდეგია ვანო მერაბიშვილის დაბრუნების. მეტით, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, მან თქვა, რომ თუ კი ვანო მერაბიშვილი ამ პარტიაში გამოჩდება, ის პარტია საერთოდ დატოვებს და დატოვებს ხმაურიანი განცხადებას. ანუ თქვენი ინფორმაციით ევროპულ საქართველოში ის არ უნდა? გამომდინარე აქედან, მას ევროპულ საქართველოში არ ელოდებიან გაშლილი ხელით, ამიტომ კეთილი სურვილები მისი გარკვეული მომხრეების, რომლებიც არიან ევროპულ საქართველოში, არის კეთილი სურვილები და რეალობა არის სრულიად სხვა. ამიტომ ბუნებრივია, რომ იქ ძალიან ეში